საინფორმაციო ნაკადის ეპოქაში დროა შევაფასოთ ახალი ამბები. მხოლოდ გადამოწმებული. უფრთხილდით სიყალბეს. We have to fight against the ever-growing virus of fake news. Fake Seiten, bots. Fake news, the enemy of the people. ვაშუქებთ რეალობას. ჩვენ ვამკვიდრებთ მაღალ სტანდარტს, პასუხისგებლიან ჟურნალისტიკას. ყველაზე მნიშვნელოვანი და საჭირო ინფორმაცია. გაბათობთ მწვავედ და კორექტულად. საქართველოს პირველი არხის ყველა პლატფორმაზე. ბეძებთ სიმართლეს. გაიგე. დროულად. გიჩვენებთ რეალობას. ახალი ამბები ონლაინ რეჟიმში. გაწვდით ზუსტ და სანდო ინფორმაციას. 24 საათის განმავლობაში. საქართველოს პირველი არხი. შენი საინფორმაციო სივრცე. ყველა ახალი ამბავი გადაამოწმენ აქ. მარიამ ვაშაძე. მოამბე. 12-ზე და 15 საათზე. მოგესალმებით, მოამბეს 15 საათზე მარიამ ვაშაძე წარმოგიდგენთ. გამოშვებაში თქვენ ნახავთ. საოკუპაციო რეჟიმის მორიგი მსხვერპლი არასათანადო მკურნალობის გამო ოკუპირებულ ახალგორში მცხოვრების 63 წლის მამაკაცი გარდაიცვალა. ცვლილებათა პაკეტი, რომელიც მთავრობას უფლებას აძლევს გარკვეული შეზღუდვების საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების გარეშეც დააწესოს განხილვა ჯანდაცვის კომიტეტის სხდომაზე. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ქურდული სამყაროს წევრობის თავისუფლების უკანონო დაღკვეთის და ძალადობის ბრალდებით 13 პირი დააკავა. ოკუპირებულ ახალგორში მცხოვრების 63 წლის მამაკაცი გარდაიცვალა. ოფიციალური ინფორმაციით ის 5 დღის განმავლობაში ოკუპირებული ცხინვალის საავადმყოფოში ინსულტის დიაგნოზით მკურნალობდა. მისი ოჯახის წევრები პაციენტის საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე სამკურნალოდ გადაყვანას ითხოვდნენ, თუმცა საოკუპაციო რეჟიმმა ეს გადაწყვეტილება არ მიიღო, სანამ პაციენტის მდგომარეობა კრიტიკულად არ დამძიმდა. 63 წლის მამაკაცი წითელი ჯვრის ჩართულობით ოკუპირებული ახალგორიდან გორის კლინიკაში უნდა გადმოეყვანათ, თუმცა გზაში დაიღუპა. მომხდართან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა სახელმწიფო მინისტრმა ქეთევან ციხელაშვილმა. საოკუპაციო რეჟიმის ქმედებები დაგმო და ისინი ადამიანის უფლებების დარღვევაში კიდევ ერთხელ დაადანაშაულა. დიდი ხნის განმავლობაში ცხოვრობდა კი უნდა მკურნალობა არ მისცეს გადმოსვლის საშუალება და რო დამძიმდა მე მიიღეს გადაწყვეტილება და გზაში დაიღუპა. თელმა ჯვარმა გადმოიყვანა კი. ძალიან სამწუხაროა და პირველ რიგში გამოვხატავ ჩემს თანაგრძნობას ოჯახის წევრების მიმართ ახალგორელი 63 წლის მამაკაცის. ახლა მიმდინარეობს ექსპერტიზა, თუმცა როგორც ჩემთვის არის ცნობილი, მამაკაცს ჰქონდა ინსულტი. რამდენიმე დღის წინ ახალგორის საავადმყოფოდან ის გადაიყვანეს ცხინვალში, რაც მოგეხსენებათ უკავშირდება საკმაოდ რთულ სერპანტინებს მაღალ მთაში, რაც თავისთავად უკუნა-ჩვენებია ასეთი პაციენტებზე და რამდენიმე დღის განმავლობაში უკვე ცხინვალის საავადმყოფოდან მისი ოჯახი ცდილობდა, რომ პაციენტი გადმოეყვანა კონტროლირებად ტერიტორიაზე, რაც არ მოხერხდა, რეალურად დაგვიანდა და ცხადი ამან ძალიან დაამძიმა პაციენტის მდგომარეობა. ეს არის მორიგი ფაქტობრივად მსხვერპლი იმ ძალიან არაადამიანური და ამავდროულად სრულიად არალეგალური შეზღუდვებისა, რომელიც აქვს მოსახლეობას ცხინვალის რეგიონში, იზოლაციის პირობებში, არ უნდა ფერხდებოდეს ასეთ გადაუდებელ სამედიცინო საჭიროებაზე მაინც გადაადგილება. საოკუპაციო რეჟიმის კიდევ ერთი უკანონო ქმედება. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფელ ხურჩის მიმდებარედ ოკუპირებულ ტერიტორიაზე საოკუპაციო ძალებმა ადრე არსებული მავთულხარხები შეცვალეს და დამატებით უკანონო ინსტალაციები აღმართეს. ასევე ბოძებზე მიმდინარეობს ვიდეო კამერების მონტაჟი. როგორც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში აცხადებენ, აღნიშნული შესახებ გააქტიურებულია ცხელი ხაზი, ინფორმირებულია ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია. უწყების განცხადებით უკანონო ეგრეთ წოდებული ბორდერიზაცია აზიანებს ადგილზე არსებულ უსაფრთხოების გარემოს და ართულებს ადგილობრივების ყოველდღიურ ცხოვრებას.
ოკუპირებულ აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში COVID-19-ის ინფიცირების ახალი შემთხვევები არ გამოვლენილა. ბოლო მონაცემებით ოკუპირებული აფხაზეთის ტერიტორიაზე ვირუსი 25 პირს აქვს დადგენილი. ვირუს ერთი პაციენტი ემსხვერპლა. გარდაცვლილი 1925 წელს დაბადებული ქალი, რომელსაც სხვა ქრონიკული დაავადებებიც აღენიშნებოდა. რაც შეეხება ოკუპირებულ ცხინვალს, აქ უკვე 4 დღეა COVID ინფიცირების ახალი შემთხვევა არ გამოვლენილა. აღრიცხულია სულ 34 შემთხვევა, კარანტინში კი 340 ადამიანი იმყოფება. ახალი COVID ინფიცირებული პაციენტები არ ყავს თბილისის ინფექციურ საავადმყოფოს კლინიკა. გუშინ 3 გამოჯანმრთელებულმა დატოვა. ამ ეტაპზე ინფექციურ საავადმყოფოში 26 დადასტურებული პაციენტი მკურნალობს. მათ შორის 2-ის მდგომარეობა შედარებით მძიმეა. კრიტიკული პაციენტი კი რამდენიმე დღე შედარებით დასტაბილურდა. ერთი მცირეწლოვანი პაციენტი დაემატა ბოჭორიშვილის კლინიკას. ის COVID დადასტურებული პაციენტების ოჯახის წევრია და ბოლნისის კლასტერს უკავშირდება. კლინიკას დღეს 2 გამოჯანმრთელებული პაციენტიც დატოვებს. სამედიცინო დაწესებულებაში ამჟამად 43 COVID ინფიცირებული პირი მკურნალობს. 2 პაციენტი რჩება რეანიმაციაში, თუმცა დღეს განიხილება ერთ-ერთი მათგანის პალატაში გადაყვანის საკითხი. საყურადღებოა 4 მოქალაქე. ჩვენთან ახალი პაციენტი არ მოთავსებულა, არ გადმოუყანიათ. კვლავ 2 მძიმე პაციენტი გვყავს. განსხვავება ერთი რამარში არის, რომ ეს კრიტიკული პაციენტი, რომელიც აი ამდენი ხნის განმავლობაში იყო პროგნოზულად არაკეთილსაიმედო, უკვე რამოდენიმე დღეა მისი მდგომარეობა იმდენად დასტაბილურებულია და ყოველდღიურად უმნიშვნელო, მაგრამ გაუმჯობესება შეინიშნება, რომ ალბათ პროგნოზზე შეგვიძლია ვილაპარაკოთ, რომ კეთილსაიმედო უნდა იყოს, მაგრამ დაველოდოთ კვლავ მოვლენებს. მეორე პაციენტი შედარებით ახალი პაციენტი, რომელიც არის მძიმე, ჯერჯერობით კვლავ მძიმედ რჩება. მისი მდგომარეობა არასტაბილურია. ყავს ერთი ახალი დიაგნოზით დადასტურებული ბავშვი. გუშინ რომ საეჭოში მოიაზრებოდა ეს ბავშვია, არის უკვე დადასტურებული დიაგნოზიანი პაციენტების ოჯახის წევრი, არის ბოლნისის კლასტერი. 2 პაციენტი რჩება რეანიმაციაში, თუმცა დღეს განიხილება ერთ-ერთი მათგანის პალატაში გადაყვანის საკითხი. დანარჩენი პაციენტებიდან 4 პაციენტია საყურადღებო, ამ დროისთვის 5 პაციენტი ელოდება კვლევაში ჩართვას. საქართველოში დღეს კორონავირუსის 6 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა, 19 პაციენტი კი გამოჯანმრთელდა. საერთო ჯამში COVID-19-ის ოფიციალური სტატისტიკა ასეთია. კორონავირუსის დადასტურებული შემთხვევა 713, მათ შორის გამოჯანმრთელებული 475, გარდაცვლილი კი 12 პირი. კარანტინის რეჟიმში 3519, სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ კი 351 მოქალაქე რჩება. ბოლნისში კორონავირუსის დადასტურებული შემთხვევების რაოდენობა 160-მდე გაიზარდა, მათგან 66 გამოჯანმრთელდა, 3 კი გარდაიცვალა. გუშინ საღამოს და დღეს დილით მიღებული ლაბორატორიული კვლევის შედეგებით ვირუსი სოფელ მუშევანში მცხოვრებ 9 პირს დაუდგინდა. რაც შეეხება დღეს დილით დადასტურებულ 4 შემთხვევას, 3 პირის ტესტი ეპიდემიოლოგებმა სოფელში გუშინ აიღეს, ხოლო ერთი გასულ დღეებში კლინიკაში იყო გადაყვანილი ინფიცირებულ ახლობლებთან ერთად. სწორედ იქ მოხდა მისგან საკვლევი მასალის აღება. ისინი დადასტურებული შემთხვევების კონტაქტები არიან. გუშინ გაგზავნილი 88 ნაცხიდან 3 არის დადებითი სოფელ მუშევანიდან, ერთ დაუდგინდა უკვე ბოჭორიშვილის კლინიკაში ინფექცია და გუშინ წინ გაგზავნილი ნაცხებიდან გვაქვს 5 დადებითი პასუხი. ანუ მთლიანობაში 9 დადებითი პასუხია, ეს მთლიანად სოფელ მუშევანშია. შეიძლება ეს 9 ციფრი ჟღერს მკვეთრად, მაგრამ ძალიან დიდი სამუშაო შედეგია ინფიცირებულების გამოვლენა, რომელიც ჩვენმა სპეციალისტებმა, ეპიდემიოლოგებმა გაწიეს ამ სოფელში და მე ვფიქრობ, რომ სწორედ ეს არის მნიშვნელოვანი ნაბიჯი იმისათვის, რომ სრულად კონტროლის ქვეშ იყოს ამ სოფელში აყვანილი ეპიდსიტუაცია. ქუთაისის რეფერალურ ჰოსპიტალში COVID-19-ის დიაგნოზით ერთი პირი მკურნალობს. ახალგაზრდა მამაკაცი აღნიშნულ სამედიცინო დაწესებულებაში ზესტაფონის კლინიკა ჯეო ჰოსპიტალსიდან დადასტურებული დიაგნოზით გუშინ გვიან ღამით გადაიყვანეს. ჰოსპიტალის დირექტორის ინფორმაციით პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. დღეს ჩვენთან მკურნალობს ერთი დადასტურებული შემთხვევა COVID-19-ით, ახალგაზრდა მამაკაცი 28 წლის, რომელიც გადმოყვანილია ზესტაფონიდან გუშინ ღამით. მისი მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია, მიდის შესაბამისი მკურნალობა.
საჩხერის სამედიცინო ცენტრში მყოფ პაციენტს, რომელსაც კორონავირუსი ორჯერადი უარყოფითი ტესტირების შემდეგ საკარანტინე სივრცეში დაუდასტურდა, არანაირი სიმპტომატიკა არ აღენიშნება. ამის შესახებ საჩხერის სამედიცინო ცენტრის დირექტორმა განაცხადა. მიხალ ქამუშაძის თქმით, პაციენტის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია და თავს კარგად გრძნობს. ტესტი 60 დღეში ისევ ჩაუტარდება. შეგახსენებთ, რომ მამაკაცი საჩხერის ცენტრში კორონავირუსზე უკვე მკურნალობდა და მას შემდეგ, რაც ზედიზედ ორჯერ PCR ტესტირების შედეგები უარყოფითი იყო, ის გაწერეს და საკარანტინე სივრცეში მედიკოსების მეთვალყურეობის ქვეშ იმყოფებოდა. სწორედ კარანტინის პერიოდში გეგმიური ტესტირებისას მას COVID-19 ისევ დაუდასტურდა, რის შემდეგაც კვლავ კლინიკაში მოათავსეს. დაბადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში განმარტავენ, რომ მსგავსი შემთხვევები მსოფლიოში არაერთია და ასეთი ფაქტები საქართველოშიც რამდენჯერმე დაფიქსირდა. ვირუსის არსებობას აიმე გართულება არ ახლავს თან, მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი, სტაბილურადაა, თავს კარგად გრძნობს და მიმდინარეობს მონიტორინგი და მკურნალობა, რამდენიმე დღეში კვლავ გადავამოწმებთ ანალიზს და დაველოდებით პასუხებს შემდგომი ტაქტიკის განსაზღვრისთვის. ეხლა პაციენტს არანაირი სიმპტომატიკა არ აქვს. დამოუკიდებელი დეპუტატი ეკა ბესელია საზოგადოებრივი ჯანდაცვის შესახებ კანონში შეზღუდვების დაწესების შესახებ კანონ პროექტს ეწინააღმდეგება. ეკა ბესელია მიიჩნევს, რომ ცვლილებები სახიფათო და არაკონსტიტუციურია. მისი თქმით, ასევე დაუშვებელია მსგავსი ცვლილებები დაჩქარებულ რეჟიმში მიიღონ. დამოუკიდებელი დეპუტატი მიიჩნევს, რომ საჭიროების შემთხვევაში კონსტიტუციური უფლების შეზღუდვა მხოლოდ პარლამენტის ნებართვით უნდა მოხდეს. ეს კანონპროექტი ამბობს, რომ პარლამენტის თანხმობა საჭირო არ არის, მთავრობას ისედაც შეუძლია შეზღუდოს ძირითადი კონსტიტუციური უფლებები, როგორიც არის გადაადგილება, შეკრების უფლება, საკუთრების უფლება და ასე შემდეგ, რაც ბუნებრივია ზრდის, თვითნებობის და ადამიანის უფლებების მასიური დარღვევის რისკს. გაიაზრონ, რამდენად საფრთხე შემცველია ასეთი კანონის არსებობა ქვეყანაში და რამდენად არაკონსტიტუციურია ეს და დარწმუნებული ვარ, ეს კანონი მიღების შემთხვევაში გასაჩივრდება საკონსტიტუციო სასამართლოში, ის უდაოდ არაკონსტიტუციურია. საკანონმდებლო პაკეტის განხილვა, რომელსაც მწვავე შეფასებები მოყვა ოპოზიციაში, ჯანდაცვის კომიტეტის ხდომაზე ამ წუთებში იწყება. ცვლილებების მიხედვით მთავრობას უფლება ექნება საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების გარეშე გარკვეული შეზღუდვები დააწესოს. ოპოზიციაში მიიჩნევენ, რომ ინიციატივა არაკონსტიტუციურია და სამთავრობო გუნდს პარლამენტის ნებართვის გარეშე გადაჭარბებულ უფლებებს ანიჭებს. უმრავლესობის წინადადებას მხარს არ უჭერენ ფრაქციები ნაციონალური მოძრაობა და ევროპული საქართველო, ასევე დამოუკიდებელი დეპუტატების ნაწილი. მმართველი გუნდი ოპონენტების კრიტიკას უსაფუძვლოს უწოდებს. ცვლილებები საზოგადოებრივი ჯანმრთელობის შესახებ კანონსა და სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში უნდა შევიდეს. საკანონმდებლო პაკეტი დაჩქარებული წესით განიხილება და მიმდინარე კვირაში საგანგებოს ხდომაზე უნდა დამტკიცდეს. სრულიად მიუღებელია, რომ პარლამენტის გამოეთიშოს იმ პროცესს, რომელიც გულისხმობს გარკვეული სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებების, მათ შორის კონსტიტუციური უფლებებისა და თავისუფლებების შეზღუდვას პირდაპირ მთავრობის მიერ, ისე რომ არც კი კითხოს რაიმე პარლამენტს. ეს არის კონსტიტუციის უხეში დარღვევა და ეს არის გადადგმული ნაბიჯი ჩვენი მოქალაქეების სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებებისა და თავისუფლებების შეზღუდვისაკენ იმ მიმართულებით, რაც მოუნდება მთავრობას, არა მარტო ქართული ოცნების მთავრობას, არამედ ნებისმიერ მთავრობას, ამიტომ ეს კანონპროექტი ამა არ უნდა მიიღოს კანონის სახე, ის ანტიკონსტიტუციური არის დიდ ნაწილში. მთავრობას შეეძლება ამ კანონის მიღების შემდეგ ნებისმიერი სახის გადაწყვეტილების მიღების გატარება შეზღუდვების თვალსაზრისით. ჩაგვწყვეტოს სახლებში, აკრძალოს მიტინგები, აკრძალოს გამოხატვის თავისუფლება, არ არის აუცილებელი საგანგებო მდგომარეობა აცხადო ყოველთვის თუნდაც იგივე რაიმე რბილი შეზღუდვის დაწესების აუცილებლობის დროს. საჭირო არის პარლამენტის თანხმობა. ფაქტობრივად პარლამენტმა საკუთარი უფლებები გადასცა მთავრობას საგანგებო მდგომარეობის გაუქმების შემდგომაც ჩვენ გვაქვს ვალდებულება, რომ ვიზრუნოთ ადამიანების სიცოცხლეზე და ჯანმრთელობაზე. აქედან გამომდინარე, ჩვენ თვლით, რომ ეს სამართლებრივი ტექნიკის თვალსაზრისით ჩასწორდეს კანონმდებლობაში და აღმოსავლელ ხელისუფლებას მიეცეს საშუალება, რომ საგანგებო მდგომარეობის გარეშეც შეძლოს ამა თუ იმ ლოკაციაზე, თუ კი ჩაითვლება საჭიროდ, გარკვეული ტიპის შეზღუდვების დაწესება. რაც ეხება იმ ბრალდებას, რომ შესაძლოა რომ მთავრობამ ეს უფლება გამოიყენოს არაკეთილ სინდისიერად, ეს არის აბსურდული ბრალდება.
საკონსტიტუციო სასამართლოს პირველმა კოლეგიამ პოლიტიკური გაერთიანება გირჩის მეორე სარჩელის არსებითი განხილვა დაიწყო. ამჯერად გირჩი მთავრობის წინააღმდეგ სარჩელში კომენდანტის საათის შემოღების არაკონსტიტუციურად ცნობას ითხოვს. მოსარჩელის აზრით, სადავო ნორმა ზღუდავს პირთა მიმოსვლის თავისუფლებას ისე, რომ დაცული არ არის ამ უფლებაში ჩარევის კონსტიტუციით გათვალისწინებული ფორმალური მოთხოვნები. ამასთან, მოსარჩელის პოზიციით დღის იმ მონაკვეთის შემცირება, რომლის განმავლობაში პირებს გარეთ გასვლა შეუძლიათ, ავტომატურად ზრდის რისკს, რომ ერთსა და იმავე დროს გარეთ უფრო მეტი ადამიანი მოიყრის თავს და გაიზრდება მათი კონტაქტის ალბათობა. მთავრობის წარმომადგენელი კი მიიჩნევს, რომ გირჩის სარჩელი უსაფუძვლოა და მთავრობის დადგენილება, რომლითაც კომენდანტის საათი შემოიღეს, კონსტიტუციასთან სრულ შესაბამისობაშია. საკონსტიტუციო სასამართლოში საგანგებო სიტუაციასთან დაკავშირებით გირჩმა სულ 3 სარჩელი შეიტანა, ბოლნისა და მარნეულში საკარანტინო რეჟიმის შემოღებასთან და კომენდანტის საათთან დაკავშირებით სასამართლომ სარჩელები წარმოებაში მიიღო, მსუბუქ ავტომანქანებში მსხდომთა 3 პირამდე შემცირების რეგულაციასთან დაკავშირებული სარჩელი კი არა. საერთოდ აღმასრულებელი ხელისუფლება არ არის უფლებამოსილი ასეთი უფლებების შეგვიზღუდოს, ანუ ეს ეხება გადაადგილების თავისუფლებას. როცა ესეთი შეზღუდვა შემოაქვს სისტემას და სახლში კეტავენ ადამიანებს, ის უნდა იყოს მკაცრად დასაბუთებული და გასაგები. მთავრობა მიიჩნევს, რომ გასაჩივრებული აქტი სრულ შესაბამისობაშია საქართველოს კონსტიტუციასთან, განხორციელებული ჩარევა ადამიანის უფლებებში იყო აბსოლუტურად აუცილებელი და პროპორციული, აკმაყოფილებდა თანაზომიერების პრინციპს, რომელთაც მოწმდება ჩარევის შესაბამისობა კონსტიტუციასთან და შესაბამისად გასაჩივრებული ნორმის გაუქმების საფუძველი არ არსებობს. ხმაური და დაპირისპირება იყო ბრალდებულსა და პროკურორებს შორის გიორგი რურუას საქმის განხილვისას პროცესზე. დღეს ექსპერტ კრიმინალისტი დაკითხეს, მან ექსპერტიზა რურუას იმ ავტომობილს ჩაუტარა, რომლიდანაც ბრალდების მხარის ინფორმაციით ცეცხლსროლი იარაღი ამოიღეს. რურუას მიერ მოწმისთვის კითხვების დასმის დროს პროკურორებმა მას მეტი კონკრეტიკისკენ მოუწოდეს. შეკამათება სწორედ ამ დროს დაიწყო. მოსამართლემ ბრალდებულს კორექტულობისკენ მოუწოდა. პროკურორის განცხადებით გიორგი რურუამ მას სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა, თუმცა აღნიშნულს უარყოფენ ბრალდებულის ადვოკატები. დღევანდელ პროცესზე სულ 3 მოწმე დაიკითხა, პროცესი ორშაბათს 10 საათზე განახლდება. კითხვას გისვამთ, როდესაც ამ კვალს იღებთ იარაღიდან, რამე დოკუმენტს ადგენთ თუ არ ადგენთ? კარგი, ვაპროტესტებთ ახლა შეკითხვას. იმიტომ რომ პასუხობს ბატონო გიორგი, მე პროტესტი გინდა დააყენე, გინდა არ დააყენე, გაცემულია პასუხი, მაგითა უპასუხე. რატო ყვირი ხარ? ახლა და დაწყნარდით ორივე მხარე. სხვანაირად ვერ ვაგებიებ აქ ამ მხარეს. არ ყვირი ვარ. ხამაღლავ საუბრობ. მამაღლავ საუბრობ. სიწყნარე. წესიად ილაპარაკე რა შეიძლება. სიწყნარე. კონფლიქტში ნუ შევდივარ. რა ხდება ესენი სად არიან? დაწყნარდით დამშვიდობ. და დაინახო ბიჭო მეორეჯერ. დანაირად ლაპარაკო. დამძანდით ბატონო გიორგი თუ შეიძლება და სიწყნარე. დამძანდით. ორივე მხარეს, როგორც ბრალდების მხარე, ერთი როგორც ბრალდების მხარეს სასამართლო განკარგულებით გაფრთხილებას აძლევს, ასევე ბატონ გიორგი თქვენ გაძლევთ გაფრთხილებას. განმეორებით შემთხვევაში სასამართლო მიიღებს უმკაცრეს ზომებს. დაწყნარდით, დამშვიდდით და ისე დავსვათ ჩეკით. პროკურორის მხრიდან ადგილი ჰქონდა აგრესიულ დამოკიდებულებას, ყვირილს და ამან გამოიწვია სიტუაციის გამწვავება, თუმცა სიტუაცია მალევე განიმუხტა. მოსამართლემ გაფრთხილება მისცა პროკურორსაც, ბრალდებულსაც და გვითხრა, რომ უნდა გავაგრძელოთ მშვიდ რეჟიმში საქმის განხილვა და ასეც გაგრძელდა. ბატონ გიორგი რურუა, ასე ვთქვათ, ცდილობს ამ პროცესების მიმდინარეობისას დისკრედიტაცია მოახდინოს მოწმეების, დასვას იმგვარად კითხვები, შესაბამისად ამას თავისთავად მოყვება ჩვენი პროტესტი და გამოიწვია უბრალოდ მისი მხრიდან ისევ მორიგი შეურაცხყოფა. მოწმის დისკრედიტაცია გულისხმობს მოწმეზე გარკვეული მისთვის სასურველი ზემოქმედების მოხდენას, დანარჩენ უბრალოდ ხმაურიან საუბარი. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ეგრეთ წოდებული ქურდული სამყაროს წევრობის, ქურდული სამყაროს წევრისთვის მიმართვის, ქურდული სამყაროს საქმიანობის მხარდაჭერის, თავისუფლების უკანონო დააკვეთის და ძალადობის ბრალდებით 13 პირი დააკავა. გამოძიების ინფორმაციით, საქართველოში მოქმედი ერთ-ერთი ბიზნესმენი 2020 წლის მარტის თვეში ქურდული სამყაროს წევრებმა მოტყუებით წაიყვანეს თბილისში მდებარე წინასწარ ნაქირავე ბინაში, სადაც უკანონო დააკვეთეს თავისუფლება, ტელეფონის მეშვეობით დაალაპარაკეს საზღვარგარეთ მყოფ ეგრეთ წოდებულ ქართველ კანონიერ ქურდს, რომლის გადაწყვეტილების საფუძველზეც გათავისუფლების სანაცვლოდ თანხა გამოსძალეს.
გადაასახადეს. ამასთან დაკავებულთაგან ორი პირის დანაშაულებრივი საქმიანობა კიდევ ორ ეპიზოდში გამოიკვეთა. ისინი ავტომანქანების გასხვისებასთან დაკავშირებულ დაბებში ჩაერთნენ და საზღვარგარეთ ყოფი კანონიერი ქურდების მხარდაჭერით მოაწყვეს ქურდული გარჩევები. მიღებული თანხა კი ეგრეთ წოდებული ქურდული სამყაროს საქმიანობის მხარდასაჭერად გამოიყენეს. მიგიღებდი და ისე მიგიღებდი. ხვირი გამიტეხა და ხელების უსისხლიანი ქონდა და 7 ჯერ დამარტყა და 8 ჯერ დამარტყა. ჩემი დედა თუ მონაგონი არის ბიჭო. ეს ერთ მუხში გესვრი, მეორეს მეორე მუხში. ისე არ გააკეთო ეხლა ამ შენი ლაპარაკით, რომ გიასთან იაღა დავრეკავ ბრატ. პირდაპირ მიგიღებ ბიჭო. როდგა ხარ ისია რო უყურებ იქ რაღაცა $5000 ტელევიზორ 3 წელიდან და ტელევიზორი მოიდა გაიგე ძმაო დაალომბარდე ყველაფერი დაგაგაჩინე რატო ხა ტექნიკა არის თუ რაც არის და გაასწორე მაგიში ნახევარის და წელი გააკეთე დაანახე ამ კაცს რომ აი მე დღეს და მოვიტანე ეს პული აი ამდენად ჰუმანურები ვართ ძმაო მე კი არ ვიქებ თავს Короче, გიო ეს ჩვენთან არის 7 ნახევარს მოიტანენ ძმა, ამას გაუშვებ, ისე არ გაუშვებ, ჩვენც რო იცოდე ძმა. აი, დავაი. აი ხა გავაგზავნი. ორ ჩემ ძმაკაც ნახავენ ძმა მაგას, მაგას დამალაპარაკებენ თვალი ძმა, ეს ლაწანს გაადენენ რომ ჭყუაზე მოვიდეს, მანქანას წაიყვანე, გააჩერებენ სახში, დაკეტავენ, გარაში იდგება, მე გაძლევ შენ მაგის პირობას. ჩაბარდება ის ნაწილები ძმაო, ნაწილებით გაასწოროს თუ გაასწორეს თუ არ და წაიყვანოს ბრატ მანქანა. გამოძები დადგინდა, რომ საქართველოში მოქმედი ერთ-ერთი ბიზნესმენი 2020 წლის მარტის თვეში ქურდული სამყაროს წევრებმა მოტყუებით წაიყვანეს თბილისში მდებარე წინასწარ ნაქირავი ბინაში, სადაც უკანონოდ აღუკვეთეს თავისუფლება. ტელეფონის მეშვეობით დაალაპარაკეს საზღვარგარეთ მყოფ ქართველ კანონიერ ქურდს, რომლის გადაწყვეტილების საფუძველზეც განთავისუფლების სანაცვლოდ $7500 ამერიკული დოლარი გამოსძალეს. აგრეთვე ძალადობით სისტემატიური ზეწოლის გზით 50000 ამერიკული დოლარის 2 თვის ვადაში გადახდა დააკისრეს. აღსანიშნავია, რომ დაკავებულები სისტემატიურად ეწეოდნენ დანაშაულებრივ საქმიანობას. თბილისის მერიაში დედაქალაქის მთავრობის ხდომა გაიმართა. კახაკალძემ რამდენიმე საკითხზე გაამახვილა ყურადღება, მათ შორის სატრანსპორტო პოლიტიკასა და დაგეგმილ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე. მისი თქმით, წლის ბოლომდე დედაქალაქში სრულად შეიცვლება ყვითელი ავტობუსები, ასევე ახალი ავტობუსები იმოძრავებს თბილისი რუსთავის მიმართულებითაც. მერმა მის მოადგილეს და ტრანსპორტის განვითარების სააგენტოს წარმომადგენლებს თბილისსა და რუსთავს შორის ავტობუსის მარშრუტის საწყისი და საბოლოო წერტილების, ასევე გაჩერებების იდენტიფიცირების და დამუშავების პროცესის დაწყება დაავალა. ამასთან კახაკალძის თქმით დაიწყება ქეთევან დედოფლის გამზირის და ბარათაშვილის ქუჩის რეაბილიტაცია, ასევე მერია მუშაობს ბზიურის პარკიდან ზოოპარკის მიმართულებით საფეხმავლო გადასასვლელი ხიდის მოწყობის პროექტზე. დღესვე მერმა ახალი მოადგილე ანდრია ბასილაია წარადგინა, რომელმაც სოფია ხუნწარია შეცვალა. წლის ბოლომდე მთლიანად იქნება ჩანაცვლებული ეს ყვითელი ავტობუსები, რომელმაც ყველანაირი რესურსი ამოწურა და თბილისს ეყოლება განახლებული ახალი ევრო 6 ტიპის ეკოლოგიურად სუფთა ავტობუსები. მთლიანად ამ რეფორმაში გვეხმარება აზიის განვითარების ბანკი, რომელიც ამუშავებს მთელი ქალაქის მასშტაბით სატრანსპორტო გენერალურ გეგმას. ანუ რომ ვიცოდეთ კავშირები, ქსელები, ველობილიკები, ახალი გზები, ხიდები, რა არის საჭირო ამ ყველაფრისთვის. გარდა ამისა, ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი გვეხმარება რომ ავტობუსების ქსელები, მიმართულებები კონდეს შემუშავებული. მინდა ქალბატონ მაია ბითაძეს დავავალო, რაც შეიძლება ძალიან სწრაფად წარმოდგენილი იყოს სრულყოფილი გეგმა, სრულყოფილი წერტილები, საიდან უნდა მოხდეს ავტობუსების გასვლა რუსთავის მიმართულებით და პირიქით. დედაქალაქის მერია აიღებს ამ პასუხისმგებლობას, თბილისი რუსთავის მიმართულებით იმოძრავებს საზოგადოებრივი ტრანსპორტი, განახლებული ახალი ავტობუსები, ისეთი როგორიც ემსახურება თბილისის მოსახლეობას. როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ აზიის განვითარების ბანკის მიერ მომზადებულ თბილისის სატრანსპორტო გენერალურ გეგმაზე, ამ კომპონენტში საუბარი იქნება თბილისსა და რუსთავს შორის საზოგადოებრივი ტრანსპორტის განახლებულ მოდელზე, სადაც დიდი წილი ბუნებრივია იქნება გათვალისწინებული ავტობუსებისთვის, მაგრამ ის წილი, რომელიც განკუთვნილია მიკროავტობუსებისთვის, ბუნებრივია დარჩება. თუმცა ერთი მნიშვნელოვანია, რომ ამ გზათა ჩამოსხმისა და აყვანის ადგილებს მკაცრად განსაზღვრავს დედაქალაქი.
შალვა ნათალაშვილმა დღეს პარტიაში ბრიფინგი გამართა. მისი განცხადებით წერილით მიმართა ამერიკის სახელმწიფო მდივანს მაიკ პომპეოს და ამერიკის ფინანსთა მინისტრ სტივენ ნუჩინს. ნათალაშვილის განმარტებით მან წერილში მოითხოვა დაუწესდეთ ბიძინა ივანიშვილსა და ქართული ოცნების ლიდერებს ქონებრივი სანქციები. საყოველთაოდ ცნობილია, რომ როდესაც დადგა არჩევანი, დასავლეთი, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი, დადგებოდა ოლიგარქის მხარეს თუ ქართველი ხალხის მხარეს უთანასწორო ბრძოლაში, დასავლეთმა აირჩია მისი უდიდებულესობა ქართველი ხალხი. მე მივმართე დღეს ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანს პომპეოს და ფინანსთა მინისტრს მუნიჩს დაჩქარდეს ბიძინა ივანიშვილის და პუტინის კლასტერის წინააღმდეგ ფინანსური ქონებრივი სანქციების დაწესების პროცესი, რათა ჩვენ საარჩევნოდ გავანეიტრალოთ ეს საოკუპაციო ანექსიური ჯგუფი კრემლიდან, რათა მან ვერ შეძლონ ამ თანხების დახარჯვა, რომ გამრუდდეს ჩვენი ქვეყნის ბედი. ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახური დამსაქმებელ კომპანიებს მოუწოდებს დროულად წარადგინონ დაქირავებით დასაქმებულთა შესახებ მონაცემები. სამსახური დამსაქმებელ კომპანიებს შეახსენებს, რომ მათ ყოველი თვის 15 რიცხვის ჩათვლით 6 თვის განმავლობაში უნდა წარმოადგინონ იმ დაქირავებულ პირთა სია, რომლებიც დაქირავებით საქმიანობას ეწეოდნენ 2020 წლის პირველი 3 თვიდან, რომელიმე ერთ თვეს მაინც იღებდნენ ხელფასს და საგანგებო მდგომარეობის პერიოდში შეუწყდათ ან შეუჩერდათ შრომითი ურთიერთობა. უწყების ინფორმაციით ამჟამად 20,000-მდე დამსაქმებელს უკვე წარდგენილი აქვს ინფორმაცია 78,000 დასაქმებული შესახებ, თუმცა შემოსავლების სამსახურის მონაცემებით ეს რიცხვი გაცილებით მეტი უნდა იყოს. დაქირავებით დასაქმებული პირებისთვის კუთვნილი კომპენსაციის მიღება მხოლოდ საბანკო ანგარიშზე მოხდება. პანდემიის შედეგად დაზარალებულთა მხარდაჭერის სოციალურ-ეკონომიკური პროგრამის ფარგლებში დაქირავებით მომუშავე ფიზიკურ პირზე კომპენსაცია განისაზღვრება თვეში 200 ლარის ოდენობით 6 თვის განმავლობაში. ამჟამად შემოსავლების სამსახურში 20,000-ზე მეტ დამსაქმებელს აქვს წარდგენილი ინფორმაცია, მაგრამ ჩვენი უწყების ინფორმაციით აღნიშნული ციფრი უნდა იყოს გაცილებით მეტი. ამიტომ კიდევ ერთხელ მოუწოდებთ დამსაქმებლებს შეასრულონ მთავრობის მიერ დადგენილებით და მათზე დაკისრებული ვალდებულება და წარმოადგენონ ინფორმაცია დროულად, რათა დასაქმებულებმა მიიღონ დროულად და შეუფერხებლად მათთვის განკუთვნილი კომპენსაცია. პენტენციურ დაწესებულებებში ყველა სახის ამანათის შეგზავნა დღეიდან ისევ შესაძლებელია. უწყებაში შეზღუდვების მოხსნის პირველი ეტაპი დაიწყო. მე შეგახსენებთ, რომ ვირუსის შესაძლო გავრცელების პრევენციის მიზნით მიმდინარე წლის 5 მარტიდან სისტემაში განსაკუთრებული პირობები ამოქმედა. ბრალდებულებსა და მსჯავრდებულებს შეუჩერდათ პატიმრობის კოდექსით განსაზღვრული უფლებების ნაწილი, მათ შორის იყო პაემნები და ამანათების შეგზავნა. დღეიდან ყველა პენტენციურ დაწესებულებაში განახდა ამანათების შეგზავნა. ტანსაცმლის, ფეხსაცმლის, პირადი ნივთების, საკვების ამანათი, რომელიც შეიგზავნება პენტენციურ დაწესებულებაში გარდა საკვებისა, გაივლის საჭირო დეზინფექციას. სოფლის მეურნეობის ანტიკრიზისულ გეგმას რეგიონებში ეცნობიან შეხვედრები გურიიდან დაიწყო. სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტოს რეგიონებთან ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსმა და გურიის მხარისწმუნებელმა თვითმმართველობის წარმომადგენლებსა და ადგილობრივ ფერმერებს ანტიკრიზისული გეგმის პროგრამები გააცნეს. სოფლის მეურნეობის ანტიკრიზისული გეგმა 1 ჰექტარ რეგისტრირებულ მიწაზე ფერმერისთვის 850-დან 1700 ლარამდე დახმარების გაცემას ითვალისწინებს. გარდა ამისა, გაზრდილია სახელმწიფოს მხრიდან საკრედიტო, საგრანტო დახმარების მოცულობა და ტექნიკური დახმარება. დეტალურად აეხსნება და გაემართება ადამიანებს თუ როგორ შეუძლიათ მიიღონ მონაწილეობა, როგორ ჩაერთონ ამ პროგრამაში, ვის უნდა მიაკითხონ, საიდან უნდა დაიწყონ და რა შეღავათებს მიიღებენ ანტიკრიზისული გეგმის ფარგლებში. ჩვენ გავაცანეთ როგორც აგროკრედიტები ერთწლოვან კულტურებზე, ასევე აგროწარმოების ხელშეწყობის პროგრამა. მნიშვნელოვანია, რომ ფერმერები ძალიან კმაყოფილი არიან ამ გეგმით, სადაც მისცემს საშუალებას, რომ ამ პოსტკრიზისულ ვითარებაში განახორციელონ სოფლის მეურნეობის განვითარება. შემართება გვაქვს მეც და საერთოდ ახალგაზრდა ფერმერებს იმისა, რომ სახელმწიფოს დახმარებით ამ პროექტებს განახორციელებთ და ვიყოთ ბაზარზე კონკურენტუნარიანი ექსპორტირებულ პროდუქციასთან მიმართებაში. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს შეერთებული შტატების თავდაცვის სფეროში თანამშრომლობის სამსახურმა სამედიცინო პრევენციული საშუალებები გადასცა. ეს არის ადგილობრივი წარმოების პროდუქცია, 300 ერთჯერადი სამედიცინო ხალათი, 1120 დამცავი სამოსი და 90 თერმომეტრი, რაც უწყების თანამშრომლებს საშუალებას მისცემს პანდემიასთან ბრძოლაში, მათზე დაკისრებული მოვალეობები უსაფრთხოების ნორმების სრული დაცვით ეფექტურად განახორციელონ.
First of all, I'd like to congratulate. უწყების ღონისძიებები სრულად კოორდინირებულია საქართველოს თავდაცვის სამინისტროსთან. ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს და თავდაცვის სფეროში თანამშრომლობის სამსახურს ხანგრძლივი ურთიერთთანამშრომლობის ისტორია აკავშირებს. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროსთან განსაკუთრებით კი საგანგებო მდგომარეობაზე რეაგირების კუთხით. მათი მხრიდან განხორციელებული ღონისძიებები სწორედ იმ თანამშრომლობაზე მიუთითებს, რაც წლებია უკვე არსებობს ჩვენს შორის. ხმაური იყო ქარელის მუნიციპალიტეტის ინფრასტრუქტურული კომისიის სხდომაზე, სადაც ქარელის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული უძრავი ქონების სოფელ რუისში მდებარე 19858 კვადრატული მეტრის არასასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი სახელმწიფო საკუთრებაში უსასყიდლოდ გადაცემის შესახებ პროექტის განხილვა მიმდინარეობდა. სოფელ რუისის მაცხოვრებლები მიწის ამ ფართობის გასხვისებას აპროტესტებენ და ამბობენ, რომ ეს არის სოფლის სტადიონი და აღნიშნული ფართობის სრულად სპორტული კომპლექსისთვისაა განკუთვნილი. ადგილობრივებმა საჯარო რეესტრის 2012 წლის ამონაწერით წარადგინეს, სადაც მიწის ფართობი რეგისტრირდებოდა როგორც სოფლის სპორტული მოედანი. ასევე წარადგინეს 2020 წლის 9 მარტის ხაშური სასამართლოს გადაწყვეტილების სარეზოლუციო ნაწილი. საკრებულოს იურისტის განმარტებით, სასამართლოს გადაწყვეტილებით მერიას ეკრძალება ამ მიწის აუქციონის წესით გასხვისება და არა სახელმწიფო საკუთრებაში უსასყიდლოდ გადაცემა. მერიასა და რუისის მოსახლეობას შორის დავა სოფლის მიწის ფართობის ამ ნაწილზე გასული წლის ბოლოს დაიწყო. მდგომარეობთ არავის არ არის ეს ტერიტორია გასხვისებული, არ არის გაყიდული არანაირად და პროცედურებს რაც შეეხება არის კონკრეტული პირთა დაჯგუფება იმასთან დაკავშირებით, რომ ხმაურიანი თემებით რაღაცა იყიდება ეს ტერიტორია, საფრთხე იქნება რაღაც სპორტის განვითარებას. ჩვენ გვაქვს დასაბუთებაში, რომ სპორტის განვითარებასთან დღეს მდგომარეობთაც რომ მიხვიდეთ ადგილზე და ნახოთ შეამოწმოთ, არის სპორტული სტადიონები სოფელ რუისში. 5 სტადიონია, 2 საჭიდაო არენა არის კიდევ სპორტ კომპლექსი. რაზეც საფრთხეებზე საუბრობენ კონკრეტული პირები, ვინც არიან თქვა, ვინც წინააღმდეგია ყველაფერს, საფრთხე სპორტის განვითარებას სოფელ რუისში არანაირად არ ექნება. რუისში მიწის მეტი რა არის, შეიძინონ სხვაგან და გააკეთონ, ამას ნუ წაგვართმევენ. ეს გამოადგება როგორც რუის ისე ქარელის მუნიციპალიტეტის მოსახლეობა, საქართველოს მთელს ახალგაზრდობას. ეს გვინდა კაცო მეტი არანაირი პირადი არავისთან. მსოფლიოში კორონავირუსის პანდემიის შედეგად ინფიცირებულთა რაოდენობა 5 მილიონს უახლოვდება. გარდაცვლილია 323,000-ზე მეტი ადამიანი. ამასთან პანდემიის დაწყებიდან დღემდე ვირუსისგან განიკურნა თითქმის 2 მილიონამდე ადამიანი. მსოფლიოში ინფიცირებულთა და გარდაცვლულთა ოდენობით პირველ ადგილზეა შეერთებული შტატები, სადაც COVID-19 მილიონ ნახევარზე მეტ პირს დაუდგინეს, მათგან 90,000-ზე მეტი ვირუსს ემსხვერპლა. ინფიცირებულთა რაოდენობით მეორე ადგილზე რჩება რუსეთი 300,000-ზე მეტი ინფიცირებული და 3,000-მდე გარდაცვლილით, ხოლო მესამე ადგილს ბრაზილია იკავებს 265,000-მდე ინფიცირებული და 18,000-მდე გარდაცვლილით. რაც შეეხება ევროპის ქვეყნებს, ვირუსის შედეგად გარდაცვლილთა და დაავადებულთა რიცხვი ყოველდღიურად იკლებს. რამდენიმე ქვეყანამ შეზღუდვების შემსუბუქება უკვე დაიწყო, მათ შორის არის იტალია, ესპანეთი და დიდი ბრიტანეთი, რომლებიც ვირუსმა ყველაზე მეტად დააზარალა. საფრანგეთის პრეზიდენტის პარტიამ წინ რესპუბლიკა ქვეყნის პარლამენტში უმრავლესობა დაკარგა. მის მიზეზი ის გახდა, რომ მაკრონის რამდენიმე თანაგუნდელმა ახალი პარტიის ჩამოყალიბება გადაწყვიტა. შედეგად პრეზიდენტის გუნდს პარლამენტში უმრავლესობის ფორმირებისთვის 1 მანდატი აგვდება. 577 ადგილიან ქვედა პალატაში მაკრონის პარტიას 288 მანდატი რჩება. პრეზიდენტისგან გამოყოფილი დეპუტატები ახლა ეკოლოგიისა და სოციალური უთანასწორობის საკითხებზე აპირებენ ყურადღების გამახვილებას. ბენგალის ყურეში წარმოქმნილი ციკლონი ამფანი ინდოეთსა და ბანგლადეშს რამდენიმე საათში მიუახლოვდება. ეს ყველაზე მძლავრი შტორმია, რომელიც ბენგალის ყურეში აქამდე წარმოქმნილა. სტიქიის გამო ბანგლადეშისა და აღმოსავლეთ ინდოეთის სანაპირო ზოლიდან მილიონობით ადამიანის ევაკუაცია მიმდინარეობს, რასაც COVID-19 პანდემიის ფონზე მოქმედი შეზღუდვები ართულებს. მეტეოროლოგები პროგნოზირებენ, რომ ქარის სიჩქარე კონტინენტთან მიახლოებისას 185 კმ/სთ იქნება. სოციალური ქსელი Facebook-ი ონლაინ მაღაზიის ფუნქციას ამატებს. მცირე ბიზნესის მფლობელები საკუთარი პროდუქციის რეალიზაციას პირდაპირ Facebook-ის საშუალებით უფასოდ შეძლებენ. სოციალურ ქსელში მაღაზიის ფუნქციის დამატება COVID-19 პანდემიის შედეგად გამოწვეულ ეკონომიკურ ვარდნას უკავშირდება. ამასთან ატვირთული კატალოგები Instagram-ზე და მოგვიანებით Messenger-სა და WhatsApp-შიც გამოჩნდება. მომბე ამ დროისთვის დასრულებულია. მე გემშვიდობებით, თქვენ კი დღის სიახლეებს თვალეადევნეთ 1 TV-ს. თქვენ გაქვთ უფლება იცოდეთ სიმართლე. მხოლოდ ნამდვილი
უწყვეტი საინფორმაციო ნაკადის ეპოქაში დროა შევაფასოთ ახალი ამბები. მხოლოდ გადამოწმებული. უფრთხილდით სიყალბეს.